ბევრჯერ ისეთი სიტყვების წამიგითხავს ცრემლებიც მომრევია. დიდ მადლობას ვუხდი მთელს, მთელ საქართველოს გვერდში დგომისთვის და გულშემატკივრობისთვის. ამ შესახებ პირველმა ქართველმა ოძეგმა ლევან გორგაძემ კავკასიის უნივერსიტეტში გულშემატკივრებთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. რაც შეეხება ოძეგის სტატუსის მიღების შემდეგ დამატებით ვალდებულებებს, ტოჩინოშვილის განმარტებით აქამდე რა ვალდებულებებიც ჰქონდა, კიდევ ორი ამდენი დაემატება. ლევან გორგაძემ შეხვედრის მიმდინარეობისას გულშემატკივრების კითხვებს უპასუხა და მათ სამახსოვროდ ავტოგრაფები დაურიგა. ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ მთელი ერი მართლა მთელი საქართველო რო აი იმ დღეებში 15 დღე რაც მაქვს რო ჩემ გვერდით იყო, ძალიან ბევრ ვიდეოს ნახულობდი, ბევრ ჩანაწერს ნახულობდი, რომელმაც მართლა აი მართლა გულწრფელად მომცა ძალა და ბევრჯერ ისეთი ვიდეოები და ისეთი სიტყვები წამიკითხია რო აი მარტო ცნობები რო მადლობას ვუხდი თელერს და თელ საქართველოს აი ამ გუნდში გუნისთვის. მისი სტუმრობა და უნივერსიტეტის სტუდენტებთან შეხვედრა იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ასე პირადად შევხვდით მას, იმიტომ გვიყვარს და იმიტომ ვცებ პატივს, რომ მისი პიროვნება დავინახეთ მისი თვისებები სხვა მხრიდან, არამარტო სპორტის მხრიდან და მისი შესაძლებლობები არამარტო სუმოს ჩემპიონატიდან, არამედ მისი რაღაც ისეთ თვისებები, რომელიც აქამდე არ ჩანდა.